ქართული რეპერტუარი მაქვს 200 სიმღერაო. კი ბატონო. დღეს ხوار შეგვისრულებთ ერთ-ერთს. კი, რა თქმა უნდა. რა სიმღერა შეგვისრულებთ? რა არის იცით მე მაგრამ თქვენს კითხვას გავაგრძელებ, დავაბრუნდები. როკენროლი ხომ აი მე ხომ როკენროლი მოსმენელი გაქვთ ერთი 20 როკენროლი მაგრამ ქართულ სიმღერას როკენროლი ვერ ელვის პრესლი რომ ყოფილიყო ცოცხალი მე ვეთყოდი რომ გავუმარჯოს როკენროლს მაგრამ ჯერ გავუმარჯოს ჩვენს ქართულ ხალხურ სიმღერას და დამეთანხმებოდა მე გისმენ სიმღერა გამოაცხადო? კი ბატონო. ხო, ესე იგი ჩემი უსაყვარლესი უძვირფასესი და ასევე თქვენი დიდებული ჩვენი ქართველი პოეტი ჯანსუღ ჩარკვიანი და ასევე მე სიმღერის ავტორებს მაგერ გამოგიცხადებთ. თქვენ იცით, ეს სიმღერა არის მზითა და მთვარით ამავსებს შენი ნათელი სახეო, კომპოზიტორი რუსუდან სებისკვერაძე, ამას წინათ ქონდა ბედნიერება, მასთან ერთად შემოქმედებითი საღამო ქონდა ჩვენ ვერიკოს თეატრში, ბწყინვალე ჩაიარა და მე ეს ორი უნიჭიერესი ბწყინვალე შემოქმედი, მინდა კიდევ ერთხელ წარმოვაჩინო, რამე თუ მე დიდ პატივს ვცემ მათ შემოქმედებას და როგორც მათ პიროვნებებს, ისე დიდი სიყვარულით მათ წარმოვაჩენ ახლა ჩემი სიმღერით. დიდი მადლობა. მზითა და მთვარით ამავსებს შენი ნათელი სახეო ანთემო სათელს გამსგავსე ცისკრის ვარსკვლავზე გნახე ჩუმად გაგეყვა მინდორში ჩუმად დაგესხავ ღვინოსა ისეთ სიმღერას გიმღერე თუ აცრებდნი მოვედი ოსა და შემოგავლებ ძვირფასო ფიქრია რომ ქონდა სავისა შენ ჩემოვედის ვარსკვლავო გამოთელებლობა ისა მინდორ და მინდორ გავხვევი და ვკრეკვარცა და იასა ხაფაჩოს აგიბრიალე არ მოგაკარებნი ისა ჩუმად გაგიქვა მინდორში ჩუმად დაგესხავინოსა ისეთ სიმღერას გიმღერე თუ აცრებდნი მოვედინოსა და შემოგავლებ ძვირფასო ფიქრი არ მქონდა სავისა შენ ჩემოვედის ვარსკვლავო გამთელებლობა ისა შენ ჩემოვედის ვარსკვლავო გამთელებლობა